და მერე გულდასაწოდი სადრაჟორების კომიტეტი აუცილებელი არის, რომ წამოითქვა სადრაჟორო ქართულ სუფრაზე. სიხარულიც არის და ამასთან ერთად არის ტივი, გულის ტკივილიც. იმიტომ რომ ადამიანები ვარ და სიცოცხლეში ყველაფერი ხდება. ღმერთის მიერ შექმნილი ადამიანი მისი ნებით მიდის ამ ქვეყნიდან. უფლის ნებით ვარ ჩვენ გაჩენილი და უფლის ნებით წავალთ ამ ქვეყნიდან. სამწუხაროდ ზოგს კარგი ადამიანები, კაი ჯიგარი ხალხი ვადრე მიყავს თავისთან. თავის გვერდზე იყენებს. ასე არის მათ ჩვენ სარწმუნოებაში, რომ იქაც კარგი ადამიანები მიდიან და იქაც კარგი უნდა გვერდს თავის გვერდზე. იქაც კაი ხალხი უნდა, ხო? იქაც კაი ხალხი უნდა. რა ვქნათ, ასეა ჩვენი ცხოვრება. ჩემმა გელოდი ისეთი ხალხი დაასახელა აქ, რომ ესე იგი უმეტესობა ყველა ახალგაზრდები იყვნენ. ეს არის გულდასაწყვეტი, რომ ჩვენ გვერდში უნდა ყოფილიყვნენ ეს ვიფასი საზოგადოება, ეს ვიფასი ახალგაზრდები. რა გვავიწყებს ჩვენ იმის სახეს და იმის სიყვარულობას. იმის სიყვარულით ცუამს ამ სადრაჟოროს სხვა ჩემი გელოდი, რომ გულზე მოხვდეს ეს სადრაჟორო და გულთან მიიტანეს და რაღაცა რა. ისე ვართ ყველა ჩვენთაგანი და ჩავიხედოთ ჩვენ ჩვენ გულებში და რამდენი სიყვარული, რამდენი გაგვიცდია ჩვენ ცხოვრებაში ამ ადამიანებთან, რომელიც ჩვენმა გელოდი ვძანა. მე დიდი მომსწრე, ყველა ეს მომსწრე ვარ, მე პატარა ხნის არ ვარ. ამ ადამიანის შემდეგ მეორე კაცი მე ვარ აღარ 76 წლის ვარ. ხო და ყველა დრო მახსოვს და ყველა მახსოვს ჩვენი ანები და ჩვენი სიყვარული ხალხი და ესე და ერთ ყოფალს ჩემო გელოდი რომ იქ ზეციურ ქვეყანაში ერთად შეგვახვედრე ყველა. ისეთი რწმენით, რომ ჩვენ შეიძლება რწმენა ბევრს არ გქონდეს, მაგრამ უფალმა ავაზაკი შეიწყალა, ავაზაკი, ესე იგი, ხო და მის გვერდში შეიყენა. მე ჩემმა მოძღვარმა ასე მითხრა, დღე-და-ღამ რო დადისო ხალხი ეკლესიაშიო და ლოცულობენო, არ იფიქრო რომ შენ იგენი ყველას იქ სამოთხეში მოხვდება და ყველა იქ არის არა არა ამ შემთხვევაში. კაი, ახლა არ შეგაწყვეტიებ და მერეო შეიძლება კაცი ისეთი ადამიანი შენ მოხვდეს მის გვერდში, რომელიცო გაგიკვირდება ისეთი ადამიანი არისო, ეს გულის ნებითაა ყველაფერიო და ამიტომ ვლაპარაკობ. ჩვენ ჩვენი სიცოცხლე გვაქვს, ჩვენი რწმენა გვაქვს ყველაფერი, მაგრამ იქ ადამიანი, რომელიც სამარადისო სასოფლოებში განისვენებენ ეს ადამიანები, მოუქნეს უფლება ღმერთმა რომ კიდევ ერთხელ შეგვახვედროს. მე ამას ჩემ თავს ვუსრულებდი და ყველას კი სრულებდი. გაიხარეთ. სახელები ჩამოატე, მე რომ ჩამოვთვალო, მინდა არ შეიძლება. ის რაც თქვენ არის ჩემო გელოდი იმ ყველას დიდი სიყვარული და დიდი სიტყვა. დიდი ჩვენ გულებიდან რა. გაიხარეთ. აუცილებლად. ჩვენ გენში გვაქვს მასე და წინაპარმაც მასე დაგვიბარა და სულ მაგას კი გაქცევა ახლა ამაში. მაგაში ვიზრდებოდით, რომ ქართველი კაცი. ეზოში შე არ შე არ ილო ერთგვარ გამოსავლას სპეციალურად არ. შეგელა ქართველი კაცი ისე რა ვერ ადგება სუფრიდან სამი ჭიქა რომ დალიო, სამი.